მოგესალმებით, ვაგრძელებთ მაღაზია აპაჩისთვის ვიდეოების გადაღებას და დღეს ჩვენ დავუბრუნდეთ ისევ ფანრების თემას, განსხვავებით წინა ფანრების ვიდეოსა, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ იარაღის ტაქტიკურ ფანრებზე, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისეთი სტილის ფანრებზე, რომელიც აი ყოველდღიურ ბუნებაში გასვლის დროს გამოგვადგება, ეგრეთ წოდებულ საკემპინგ ფანრებზე. დღეს ჩვენ გვაქვს სამი ბრენდი წარმოდგენილი, ეს არის Olight, Phoenix და Nightcore, რომლის სხვადასხვა სახეობის ფანებიც იყიდება ჩვენთან მაღაზიაში. ჩვენი პირველი ნაწილი ამ საკემპინგო ფანრებზე შეეხება Olight-ის 4 მოდელს, ეს არის Olight Mini Lantern, Olight Lantern, O-Lantern, იგივე Halupy, რომელიც ცოტათი განსხვავებული დიზაინის არის და O-Lantern Music, რომელსაც დამატებით საინტერესო ფუნქციები აქვს. ასეთი ტიპის ფანების ძირითადი გამოყენება ეს არის ეგრეთ წოდებული კემპინგის დროს მოსახერხებელი, რადგანაც მათი გაბარიტებიდან და წონიდან გამომდინარე ლაშქრობისას დიდ მანძილზე, დიდი ზურგჩანთით წასაღებად მთლად მოსახერხებელი არ არის. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენს მონდომებაზეა და იგივე ეს mini სერია შეგვიძლია ზურგჩანთაშიც ჩავდოთ და წავიღოთ. ჩამოყვეთ ახლა სათითაოდ ამ 4 მოდელს და გავიაროთ მათი ძირითადი ფუნქციები. ნუ ყველაზე პატარა და მოსახერხებელი წასაღებად ეს არის O-Lantern Mini, რომელიც წარმოადგენს ესეთი ტიპის ფანას თავისი საკიდით. უკანა მხარეს მას აქვს ეს მაგნიტური დამტენი, რომელიც კომპლექტაციაში მოყვება და როგორც გითხარით, აქ აქვს ღილაკი, რითიც ხდება მისი რეჟიმების გადართვა. ეს არის წითელი, შედარებით დაბალი განათება და ეწევა დაახლოებით 150 ლუმენამდე. ნუ მონაცემებით თვითონ უწერია, რომ ყველაზე დიდხანს მუშაობს 48 საათს. ამ შემთხვევაში ყოველთვის გულისხმობენ ხოლმე მწარმოებლები, რომ ყველაზე დაბალ განათებაზე უწერენ მაქსიმუმ დროს. თუმცა გარემო პირობებიდან, ამ ტემპერატურიდან გამომდინარე და განათების სიმკვეთრიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, მათი მუშაობის საათი როგორც წესი გაცილებით ნაკლები არის ხოლმე. რაც შეეხება ახლა ჩვეულებრივ O-Lanterns, ეს ამ შემთხვევაში არის წითელი ფერით და გარდა იმისა, O-Lantern Mini-სგან ის განსხვავდება იმით, რომ მას ეხსნება ეს ზედახუფი და კომპლექტაციაში მოყვება სათადარიგო, ასე ვთქვათ, ნათურა. ამ შემთხვევაშიც გვაქვს განათების რამდენიმე რეჟიმი, ესეც იტენება ჩვეულებრივად მაგნიტური დამტენით და ამ ღილაკით ხდება ამ უშუალოდ ამ მოდელი ფანრის განათების რეგულირება. განსხვავებული და განსაკუთრებული არის Olight Halupy, რომელიც პირველ რიგში გათვლილია, ასე ვთქვათ, ტენტზე დაკიდებისთვის და გარდა ამისა შეგვიძლია სამფეხზე მისი დამაგრება და შესაბამისად სტაციონარული განათების წერტილად გამოყენება. დეტალურ ინსტრუქციაში თვითონ ნახავთ თუ რა რეჟიმები აქვს და გარდა თეთრისა ეს გაცილებით უფრო უკეთესად ანათებს, ვიდრე რა თქმა უნდა პატარები და ზომითაც როგორც ხედავთ უფრო დიდი და მძიმეა, გაბარიტული. წინ აქვს ესეთი დამცავი რკინის კარკასი, რაც დავარდნის დროს კატეხვისგან იცავს, ასე ვთქვათ, ამ ფანარს და როგორც თეთრი შუქისა, ასევე აქვს ყვითელი განათება, რაც როგორც უკვე ვახსენე, ანუ საკემპინგო სიტუაციაში კარგი დამატება არის. განსაკუთრებით საინტერესო მოდელს წარმოადგენს O-Lantern Music, რომელიც თავის მხრივ არის ფანრისა და დინამიკის, ასე ვთქვათ, ერთობლიობა. ის ჩვენს მოწყობილობას უკავშირდება Bluetooth-ით, შეგვიძლია ასევე Type-C-სა და USB-ს გამოყენება და ნათების კუთხით მას აქვს როგორც თეთრი, ასევე ყვითელი ნათება. თვითონ დინამიკის ხარისხს რაც შეეხება, ჩვენ ტყის პირობებში გამოვცადეთ, ასე ვთქვათ, და ძალიან კარგი ხმა აქვს და საკმაოდ დიდხანსაც, ასე ვთქვათ, გაძლო. რაც შეეხება ამ ფანრების წყალმედეგობას, ძირითად შემთხვევაში შევხვდებით მაჩვენებელს IPX4-ს, რომელიც წყალში ჩაძირვისგან, ასე ვთქვათ, არ გვიცავს და გვიცავს ეგრეთ წოდებული, სპლეშ, ანუ წვეთებისგან და ზოგ-ზოგიერთ შეიძლება გქონდეს IPX5, რაც ოდნავ უფრო მეტი დაცულობა არის. დღეს Olight-ის გარდა ვახსენე ასევე ორი ბრენდი, ეს იყო Phoenix და Nightcore. დღევანდელ ვიდეოში წარმოდგენილი გვაქვს ორი კონკრეტული მოდელი, ეს არის Nightcore-ის LR40, რომელიც წარმოადგენს ასევე საკემპინგო ფანარს. უბრალოდ განსხვავებით Olight-ის მოდელებისგან, ის არის შედარებით მსუბუქი, ამასაც აქვს ასევე თეთრი და თბილი ყვითელი ნათება, ხოლო რაც შეეხება Phoenix-ის CL22R-ს, ეს არის ესეთი ყველაზე მსუბუქი, 135 გრამია დაახლოებით, რომელსაც სხვადასხვა განათების რეჟიმი აქვს, მასაც საკიდი და ისიც, რა თქმა უნდა, იტენება USB კაბელით. ერთადერთი განსხვავება და განსაკუთრებულობა, რაც ამ Phoenix-ს აქვს, მას აქვს ეს ჭრელი ნათება, არ ვიცი რისთვის გამოიყენება, აქვს ასევე
ქვედა LED-ი, რომელიც შეგვიძლია ხელის ფანარივით გამოვიყენოთ. საბოლოო ჯამში ორი სიტყვით რო ვთქვათ, ანუ ძალიან ფართო არჩევანი არის ამ სამივე ბრენდის ჩვენთან მაღაზიაში და დანიშნულების და ფუნქციის მიხედვით ჩვენ კიდე სხვა ვიდეოებსაც გადავიღებთ, სადაც ეგრეთ წოდებულ EDC ფანრებსაც განვიხილავთ, ანუ GB-ის ფანრებს, განვიხილავთ ფანრებს, რომელიც working ფანრებს ეძახიან და ეს არის მანქანის შეკეთების დროს თუ სხვადასხვა სიტუაციების დროს უფრო მოსახერხებელია ვიდრე სტანდარტული ფანრები, ხოლო დღევანდელ საკემპინგო ფანრებსაც შეეხებათ, არის კიდევ სხვადასხვა მოდელები, რომელიც შეგიძლიათ მაღაზიაში იხილოთ და მცირედი განსხვავებებია. ძირითადი მოდელები არის SN-ი და რაც შეეხება მათ დეტალურ მონაცემებს, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მათ მწარმოებელ საიტებზეც ნახოთ, ხოლო პრაქტიკულად თუ როგორ ანათებენ ისინი, დაახლოებით მაინც ჩვენი ვიდეო ამაზე წარმოდგენას შეგიქმნით. ჩვენ ვაგრძელებთ ვიდეოების გადაღებას მაღაზია Apache-ში არსებულ როგორც წესასროლი იარაღებზე, ასევე სხვადასხვა სახის აღჭურვილობაზე. თუ რამე კონკრეტული მოდელის განხილვა გაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარებში, რომელსაც უფრო მეტი ხმა დაუგროვდება იმ ვიდეოს ნახავს ყველაზე მალე.